გასართობი და გამაჯანსაღებელი ცენტრები. შეარჩიე შენი აპარტამენტი და იცხოვრე ახლებურად. BMG წარმოგიდგენთ. DIRSI მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. რა პროექტებზე მუშაობს საქართველოს დაალგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანია. კომპანიის დირექტორი მირიან გოგიაშვილი საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. ბაზარზე სიცოცხლისთვის საშიში პროდუქციის აღმოჩენის შემთხვევაში რეგულაციები მკაცრდება. ცვლილებები პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში, რომელიც თითქმის ყველა ინდუსტრიულ პროდუქტს ეხება. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღვებიან. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-სა და 5-ზე 102-სა და 8-ზე. მაღალჩინოსნებისა და მათი ოჯახის წევრების მიერ მიიღებული საჩუქრები და კანონის შესაძლო დარღვევების ფაქტები ამ საკითხებს ეხება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიერ გამომქვეყნებული კვლევა. არასამთავრობო ორგანიზაცია მიიჩნევს, რომ თანამდებობის პირების მიერ მიიღებული საჩუქრები დამატებით შესწავლა საჭიროებს და შესაბამისი რეკომენდაციებით საჯარო სამსახურის ბიუროს მიმართავს, რომელსაც აღნიშნულის მონიტორინგი ევალება. სალომე მეცხარიშვილი გაეცნო კვლევას და ესაუბრა საჯარო სამსახურის ბიუროს ხელმძღვანელს. ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. სალომე, შუადღემშვიდობის. მოგესალმებით. უპირველესად გეტყვით, რომ საჯარო სამსახურში მომუშავე პირებს საჩუქრების მიღება რა თქმა უნდა არ ეკრძალებათ, თუმცა ამ მიმართულებით შეზღუდვები არსებობს. კერძოდ, საჯარო სამსახურში მომუშავე პირის მიერ მიღებული საჩუქრები 1 წლის განმავლობაში არ უნდა აღემატებოდეს მისი თანამდებობრივი სარგოს წლიური ოდენობის 15%-ს, ხოლო ერთჯერადად მიღებული საჩუქრის მოცულობა წლიური სარგოს 5%-ს. ანუ, თუ პირს აქვს ხელფასი, მაგალითად 1000 ლარი, მის მიერ მიღებული საჩუქრების მოცულობამ არ უნდა გადააჭარბოს წლიურად 1800 ლარს, ხოლო ერთჯერადად მიღებულმა საჩუქარმა 600 ლარს. მსგავსი შეზღუდვა ვრცელდება თანამდებობის პირების ოჯახის წევრებზეც. წლის განმავლობაში მიღებული საჩუქრების ჯამური ღირებულება ოჯახის თითოეულ წევრზე არ უნდა აღემატებოდეს 1000 ლარს, ხოლო ერთჯერადად მიღებული საჩუქრებისა 500 ლარს. შეზღუდვები ვრცელდება მხოლოდ იმ შემთხვევებზე, როდესაც საჩუქარს თანამდებობის პირები ან მათი ოჯახის წევრები გარეშე პირებისგან იღებენ. რომ ჩუქება არ შეიძლება თანამდებობის პირისათვის კონკრეტული თანხის თუ კონკრეტული ნივთის, ეს შეზღუდვა ვრცელდება მხოლოდ გარეშე პირებზე და ოჯახის წევრებზე და ნათესავებზე მსგავსი შეზღუდვა კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული. რაც შეეხება საერთაშორისო გამჭვირვალობის კვლევას, ორგანიზაციის ინფორმაციით ბოლო წლებში მსხვილი საჩუქრები მიღებული აქვთ, მაგალითად პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს, რომელმაც 2016 წელს მამისგან 50,000 დოლარი მიიღო. 100,000 ლარის ღირებულების საჩუქარი აქვს მიღებული ფრაქცია ქართული ოცნების წევრ ნინო წილოსანს. ყველაზე დიდი თანხის საჩუქარი კი ფრაქცია ქართული ოცნების წარმომადგენელს გივი მათიკაშვილს საკუთარი მამისგან აქვს მიღებული. საუბარია 120,000 დოლარის ღირებულების საჩუქარზე. ჩამონათვალში ასევე მოხვდნენ სოზარ სუბარი, მან 12,400 დოლარის საჩუქარი მიიღო საკუთარი სიმამრისგან. აქვეა თამაზ მეჭიაური, თიანეთის მერი, მეგობრისგან მიღებული 7,000 დოლარით და ასე შემდეგ. საერთაშორისო გამჭვირვალობა მიუთითებს, რომ მაღალჩინოსნების მიერ ფულადი საჩუქრების მიღება გარკვეულ კორუფციულ რისკებთანაა დაკავშირებული, რის გამოც საჯარო სამსახურის ბიურომ თითოეული ასეთი შემთხვევა აუცილებლად შეისწავლოს. გასაგებია, გარდა ამ ზრემო ჩამოთვლილისა, როგორც ვიცით, კვლევაში პრობლემატური შემთხვევებიც გამოიკვეთა სხვადასხვა თანამდებობის პირებზე, რას გვეტყვი?
დიახ, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მიიჩნევს, რომ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე და ბაღდადის მუნიციპალიტეტის მერი არჩილ გოგსაძე კანონს არღვევენ. უფრო კონკრეტულად, იური ნოზაძის მეუღლე ყოველ წელს ფულად საჩუქარს იღებს, რომლის ღირებულებაც კანონით განსაზღვრულ ლიმიტს აღემატება. კერძოდ 2013-16 წლებში მის მეუღლეს ლენა მამაცაშვილს 80,500 ლარი აქვს მიღებული შპს ახალი სერვისისგან, რომელიც ბიძინა ივანიშვილთან და ქართულ ჯგუფთან დაკავშირებული კომპანიაა. ჩვენს გადავავლეთ თვალი იური ნოზაძის დეკლარაციას, ის საჯარო სამსახურში თანამდებობას 2014 წლიდან იკავებს. მის მეუღლეს კი 2014 წლიდან 2016 წლის ჩათვლით ამ კომპანიისგან ყოველწლიურად მიღებული აქვს 17-დან 21,000-მდე ლარი. კანონი კი ამბობს, რომ წლის განმავლობაში მიღებული საჩუქრების ჯამური ღირებულება ოჯახის თითოეულ წევრზე არ უნდა აღემატებოდეს 1000 ლარს. ამიტომ აქ შესაძლოა იკვლევდებოდეს გარკვეული დარღვევის ნიშნები. ჩვენ ვეცადეთ იური ნოზაძესთან დაკავშირებას, თუმცა პრესსამსახურში აცხადებენ, რომ ის ქვეყანაში არ იმყოფება. ვნახოთ, რას ამბობს ამ შემთხვევაზე საჯარო სამსახურის ბიურო. ამ კონკრეტულ დეკლარაციას სამწუხაროდ მე არ ვიცნობ და არც ამ კვლევას ვიცნობ ბოლომდე, მაგრამ პირველი რაც მომხვდა თვალში, ეს არის გარკვეული წლების განმავლობაში ჯამურად მიღებული თანხა. შესაბამისად ამისა გამიჭირდება დეტალებში ჩაძიება და თქმა იმისა, თუ რამდენად შეიძლებოდა თანამდებობის პირის მეუღლეს ეს თანამდებობის პირი იყო კი საერთოდ ამ პერიოდში თანამდებობაზე, როდესაც ეს ქონება მეუღლე მიიღო საჩუქრად, ანუ ამ დეტალებში შესვლა გამიჭირდება, ვინაიდან ეს ყოველივე ჩანს დეკლარაციის მონიტორინგის ეტაპზე. რაც შეეხება მეორე შემთხვევას, საერთაშორისო გამჭვირვალობა ამბობს, რომ ბაღდათის მერი ასევე არღვევს კანონს, რადგან ის იკავებს აქტიური სტატუსის მქონე საწარმოში დირექტორის პოსტს. დეკლარაციის მიხედვით არჩილ გოგსაძე ორ კომპანიაშია 50%-იანი წილის მფლობელი, ხოლო ერთ-ერთში დირექტორის პოზიცია უკავია. დეკლარაციაში მითითებულია, რომ კომპანიების საქმიანობა ამ დროისთვის შეჩერებულია. მიუხედავად ამისა, საჯარო რეესტრის გამონაწერის თანახმად შპს აგუნა მოქმედი კომპანიაა და სწორედ მასშია რეგისტრირებული დირექტორად არჩილ გოგსაძე. ასევე აღსანიშნავია, რომ ბაღდათის მერის მიერ შევსებული დეკლარაციის მიხედვით მისი ოჯახის გასავალი მნიშვნელოვნად აღემატება შემოსავალს. ჩვენ არჩილ გოგსაძესთან დაკავშირებასაც ვიცადეთ, თუმცა არც ის აღმოჩნდა საქართველოში. თანამდებობის პირს უფლება აქვს, რა თქმა უნდა, იყოს სამეწარმეო სუბიექტის დამფუძნებელი, იყოს ასე ვთქვათ, წილების მფლობელი სამეწარმეო სუბიექტში, მაგრამ მან არ უნდა მიიღოს მონაწილეობა მის მართვაში. ანუ არ უნდა იყოს აღმასრულებელი ორგანოს, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი. უნდა შეუძლია მხოლოდ იყოს დამფუძნებელი და ფლობდეს აქციებსა და წილებს. აღნიშნული დათქმით, თუმცა ორივე შემთხვევაში ვალდებულებაა, რომ ბუნებრივია დაადეკლარიროს აღნიშნული საერთაშორისო გამჭვირვალობა აღნიშნულიდან გამომდინარე მოუწოდებს საჯარო სამსახურის ბიუროს დაინტერესდეს ამ შემთხვევებით და გამოიკვლიოს ისინი. საჯარო სამსახურის ბიუროში კი არასამთავრობო ორგანიზაციას აკრიტიკებენ და კვლევის მიმართ გარკვეული შეკითხვები აქვთ. მაგალითად არის თანამდებობის პირი ქალბატონი ირმა გელაშვილი, რომელსაც უწერია დეკლარაციაში, რომ მამისაგან აჩუქარი აქვს 20,000 ლარი. პირველ რიგში მამისაგან ქალბატონი ირმას ნებისმიერ შემთხვევაში დღესაც შეუძლია მიიღოს საჩუქრის სახით ნებისმიერი თანხა, იქნება ეს 20,000 თუ უფრო მეტი, არ აქვს ამას მნიშვნელობა და უფრო მეტსაც გეტყვით, რომ ქალბატონი ირმას ეს თანხა მიღებული აქვს არა იმ პერიოდში, როდესაც ის იყო თანამდებობის პირი, არამედ მანამდე, სანამ ის საერთოდ არ იყო საჯარო სექტორში დასაქმებული პირი. ამიტომ ამ კვლევაში მე ვფიქრობ, რომ ეს თანამდებობის პირი საერთოდ არ უნდა მოხვედრილიყო და ასეთი არის აქ რამდენიმე თანამდებობის პირი, რომელზეც ახლა ამ წუთში ყურადღებას არ გავამახვილებ. რაც ჩემი მხრივ იმაზე მეტყველებს, რომ ის დასკვნა და ის ესე ვთქვათ ანგარიში, რომელიც დღეს გამოქვეყნდა, თლად სწორი არ უნდა იყოს. საჯარო სამსახურის ბიუროს უფროსი ეკა ქარდავა ამბობს, რომ ორგანიზაციის განაცხადის და არა კვლევის საფუძველზე არაერთხელ დაუწყიათ მოკვლევა. მისი თქმით, კითხვებს აჩენს, რატომ აერჩია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს კვლევის გამოქვეყნება და არა განაცხადით მიმართვა კონკრეტული უწყობისთვის. მადლობა, სალომე მეცხვარიშვილი საუბრობდა საქმის კურსს პირდაპირ ეთერში საინტერესო კვლევის დეტალებზე. მადლობა, სამომხმარებლო და ინდუსტრიული პროდუქტების უსაფრთხოებაზე კონტროლი მკაცრდება. პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსი ცვლილებების პროექტი უკვე პარლამენტშია. სიცოცხლისთვის უსაფრთხო პროდუქციის ბაზარზე განთავსებას მეთვალყურეობას ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის აგენტო გაუწევს, რომელიც ახალი ფუნქციებით აღიჭურვება. რას გულისხმობს ცვლილებები და რა ვალდებულებები უჩნდება მეწარმე სუბიექტებს? უფრო მეტ დეტალს ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი გაგვაცნობს. ელენე, გისმენთ, ჩემ პირდაპირ ეთერში ხარ.
დათო პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსში ცვლილებების პროექტი ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების მიზნით ეკონომიკის სამინისტრომ მოამზადა. ჩამოყალიბდა სისტემა, რომელიც საშუალებას მისცემს ტექნიკურ და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს მოახდინოს რეაგირება ისეთ სამომხმარებლო და ინდუსტრიულ პროდუქტებზე, რომლებიც ბაზარზეა განთავსებული და საფრთხის ქვეშ აყენებს ადამიანის ჯანმრთელობას, სიცოცხლესა და გარემოს. მას შემდეგ, რაც პარლამენტი კოდექსში შესატან ცვლილებებს დაამტკიცებს, მეწარმეები ვალდებულნი იქნებიან ზედამხედველს შესაბამისობის სერტიფიკატი წარუდგინონ, რომელიც დაადასტურებს, რომ აღნიშნული პროდუქცია უსაფრთხოების მინიმალურ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს. პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსი დღესაც ავალდებულებს მეწარმეებს, რომ ბაზარზე განათავსონ მხოლოდ ის პროდუქტი, რომელიც არის უსაფრთხო და საფრთხეს არ უქმნის ადამიანის ჯანმრთელობას, სიცოცხლეს, გარემოს და საკუთრებას. თუმცა იმ შემთხვევაში თუ მეწარმეები მაინც განათავსებენ ესეთი სახის პროდუქტს ბაზარზე, ზუსტად რეაგირება და ეფექტური მექანიზმი არ არსებობის გამო შემოვიტანეთ ჩვენ ეს მექანიზმი. შესაბამისად, განსხვავება რა იქნება? განსხვავება იქნება ის, რომ მეწარმეებს დღესაც აქვთ ეს ვალდებულება, მაგრამ მომავალში ასე ვთქვათ მოეთხოვებათ ესეთი სახის დოკუმენტების ქონა, სადაც გაწერილი იქნება, სადაც დადასტურებული იქნება ის, რომ პროდუქტი, რომელსაც ის მეწარმეები ათავსებენ ბაზარზე, არის შესაბამისი საქართველოს კანონმდებლობის ტექნიკური რეგლამენტების და სხვადასხვა სტანდარტების, რომელიც მითითებულია ამ ტექნიკურ რეგლამენტში. ბაზარზე განთავსებულ სამომხმარებლო და ინდუსტრიული პროდუქციის 90% ზედამხედველობას ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო გაუწევს, თუმცა პროდუქციის სპეციფიკიდან გამომდინარე ბაზრის კონტროლს ასევე სხვადასხვა უწყებები განახორციელებენ. სიცოცხლისთვის საშიში პროდუქციის აღმოჩენის შემთხვევაში ზედამხედველი შესაბამის ზომებს მიიღებს. სააგენტოს ექნება პრინციპში დამატებითი სამი ძირითადი ფუნქცია ამ მიმართულებით. ეს იქნება პროდუქტის ბაზრიდან ამოღება, მომხმარებლისგან პროდუქტის გამოთხოვა და ასევე საფრთხის შემცველი პროდუქტების რისკის მიხედვით გარკვეული დროით გაყიდვების შეჩერების შესაძლებლობა ექნება სააგენტოს. კოდექსში ცვლილებების მთავარი პრინციპი ბაზარზე საფრთხის შემცველი პროდუქციის განთავსების პრევენცია. როგორც ეკონომიკის სამინისტროში განმარტავენ, ბაზარზე უსაფრთხო პროდუქციის განთავსების პასუხისმგებლობა თავად მეწარმეს ეკისრება. პასუხისმგებლობა ძირითადად ასე ვთქვათ აევალება მეწარმეს, იმიტომ რომ მეწარმეს პასუხისმგებლობაა. მან უნდა იცოდეს, რომ რა პროდუქტს ყიდის ბაზარზე და მან ზუსტად უნდა იცოდეს, რა საფრთხეებს შეიცავს მის მიერ ასე ვთქვათ ბაზარზე განთავსებული პროდუქტი. ხოლო ბაზრის ზედამხედველობის ორგანო, რომელიც სამშენებლო ტექნიკური ზედამხედველობის სააგენტო, უბრალოდ რისკის ანალიზის საფუძველზე გადაამოწმებს სხვადასხვა პროდუქტებს ბაზარზე და თუ აღმოჩნდა, რომ რომელიმე მეწარმე ასე ვთქვათ იცოდა განზრახ განათავსა ესეთი პროდუქტი, ან მას უნდა ცოდნოდა და ამ შემთხვევაში არ განახორციელა ყველა ის ზომები, რომ არ განეთავსებინა ეს პროდუქტი ბაზარზე, ამ შემთხვევაში სააგენტოს მოუწევს რეაგირება და ეს მეწარმე მოხდება შესაბამისი სანქციების ქვეშ. საფრთხის შემცველი პროდუქციის ბაზარზე აღმოჩენის შემთხვევაში მეწარმე სუბიექტებს შესაბამისი სანქციები დაუწესდებათ, რომლის მოცულობასაც არა ზედამხედველი, არამედ სასამართლო განსაზღვრავს. მას მერე რაც მოხდება, ასე ვთქვათ, საფრთხის შემცველი პროდუქტების ბაზრიდან ამოღება ან გამოთხოვა, ამის პარალელურად ან შეიძლება შემდგომ ეს დაკავშირებული არ არის სანქცირების პროცესთან, სანქცირებას განახორციელებს სასამართლო. სასამართლო გადაწყვეტს თუ რა სახის სანქცია იქნას გამოყენებული ამა თუ იმ მეწარმე სუბიექტის მიმართ. შესაბამისად, აქაც ჩვენ შემოვიტანეთ სისტემა, როდესაც შესაძლებლობას ვაძლევთ, ასე ვთქვათ, სასამართლოს ობიექტურად იქნას განსჯილი, ასე ვთქვათ, სანქციის მოცულობა და ზომა იმისთვის, რომ გამოყენებული იქნას მეწარმის წინააღმდეგ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ძირითადი მიზანი, რომ საფრთხის შემცველი პროდუქტები იქნას ეფექტურად დაუჩქარა ამოღებული ბაზრიდან, ამას მოახდენს სააგენტო. საფრთხის შემცველი პროდუქტების ჩამონათვალი, როგორც ასეთი კოდექსში არ არის გაწერილი, როგორც გიორგი ჩიტაძე განმარტავს, არის 21 დირექტივა. თითოეული მოიცავს სხვადასხვა პროდუქტებს, იქნება ეს ელექტრომოწყობილობები თუ სათამაშო, სამშენებლო თუ სხვა ტიპის პროდუქტები. რაც შეეხება ზედამხედველობას, მომავალი კვირიდან თვინინგის პროექტი იწყება, რომლის ფარგლებში ევროპელი ექსპერტები 2 წლის განმავლობაში ქართველ ინსპექტორებს გადაამზადებენ. ცვლილებების პროექტმა საკომიტეტო განხილვები უკვე გაიარა და სავარაუდოდ საკანონმდებლო ორგანო დოკუმენტს ახლო მომავალში დაამტკიცებს.
მადლობა ელენე გოგბერაშვილი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში საქართველოს დარგობრივი და რეგიონული განვითარების კომპანიაზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც საპარტნიორო ფონდის შვილობილი კომპანიაა. კომპანიის ფუნქციებს შორის აქვეყნის დაჩქარებული განვითარებისთვის დარგობრივი პრიორიტეტების და მათი რეგიონული განზომილების კვლევა, ფარდობით უპირატესობების გათვალისწინებით, ასევე შესაბამის ბიზნეს პროექტების იდეების ინიცირება, განხილვა, მათი პირველადი დამუშავება და შემდეგ უკვე შერჩეული პროექტების საპარტნიორო ფონდისთვის წარდგენა. კომპანია უკვე რამდენიმე თვეა ფუნქციონირებს და მისი დირექტორი მირიან გოგიაშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. შევადგენ შტოის ბატონო მირიან. მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მომბრძანებისთვის. დღეს რა პროექტებზე მუშაობთ ბატონო მირიან? სიახლეები რომ ვთქვათ მაყურებელს, თქვენი კომპანია არის თუ არა რეალურად ისეთი პროექტები, რომელსაც ასე ვთქვათ უწერია მომავალში სიცხლე და განვითარება? მოგესალმებით. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ სპეციფიკაზე ვისაუბროთ, რომელიც სპეციფიკითაც ჩვენი კომპანია ახდენს პროექტების ინიცირებას, შესაბამისად მისი იდეა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ ყველაზე მაქსიმალური შედეგის მატარებელი იდეების ინიცირება მოხდეს და შესაბამისად მოხდეს იმ პროექტების განხორციელება, რომელსაც ყველაზე კაი პერსპექტივა გააჩნია დღევანდელი ჩვენი მაკროეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე. ანუ არსებობს საერთაშორისო სტანდარტი, რომელთაც საერთაშორისო ორგანიზაციები ხშირ შემთხვევაში აპელირებენ და რომელთაც აკეთებენ ანალიტიკას, თუ რომელი სექტორის განვითარება შესაძლებელი არის ამა თუ იმ ეტაპზე. კონკრეტულ შემთხვევაში, მაგალითად საქართველოს შემთხვევაში ეს არის დაახლოებით მსყიდველობით უნარიანობის მიხედვით $10,000 ეკვივალენტი შემოსავალი. შესაბამისად ჩვენაერ სახელმწიფოებმა, ჩვენაერი მაჩვენებლებით, ჩვენაერი ლოჯისტიკური მონაცემებით, ჩვენაერი ფაქტორებით ამ ეტაპზე განავითარეს სოფლის მეურნეობის დამამუშავებელი მრეწველობა, არაპირველადი, არამედ დამამუშავებელი მრეწველობა, ასევე საშენ-მასალათა მშენებლობა, საშენ-მასალათა წარმოება და ქიმიური მრეწველობა, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება. სწორედ ასეთი მიდგომებით არის ჩვენი შესწავლების განხორციელებული. შემდგომში უკვე ჩვენი ჩაღრმავება მიმდინარეობს იმაში, თუ რომელი სექტორის პრიორიტეტები შეგვიძლია რა ფაქტორები გაგვაჩნია უპირატესობისთვის და რომელი სექტორები შეგვიძლია განმოვიტანოთ საქართველოში და ვქნით უკვე გარკვეულწილად პირველად ბიზნეს გეგმებს, რომლითაც ვიწყებთ უკვე პარტნიორების მოძიებას და ვიწყებთ ბიზნეს გეგმა უკვე შექმნილია კონკრეტულად. რა თქმა უნდა, ანუ ჩვენი სტრუქტურა არის შემდეგი. შვილობილი კომპანიის არის ესე იგი პირველ რიგში ანალიტიკური მიმართულება, რომელიც 3 ადამიანისგან შედგება. შემდგომ რომელიც გამოავლენს იმ უპირატესობებს, რომელიც ქვეყანაში გვაქვს. შემდგომი ეტაპი არის პროექტის სტრუქტურების მიმართულება, რომელშიც 5 ადამიანი არის. და სწორედ ამ ჯგუფში ხდება უკვე პროექტების მიყვანა პირველ ბიზნეს გეგმამდე, მის ინიცირებამდე. ჩვენ პირველად ვიძახით, მაგრამ საკმაოდ დეტალური არის, ძალიან ჭაღმავებული ბიზნეს გეგმა არის და მესამე არის უკვე სტრუქტურული ფინანსების დეპარტამენტი, რომელიც ახორციელებს ფინანსების მოძიებას ამ პროექტებში. ბატონ მირიან, თქვენ რა პროცესით ჩამოთვალეთ ანალიზი, დამუშავება პროექტების მონახვა რა ჯობია რომ გაკეთდეს ქვეყნის მაკროეკონომიკური გარემოს გათვალისწინებით. ამას თქვენ დახმარების გარეშე ბიზნესი ვერ უზრუნველყოფდა? ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ შემდეგნაირად, რომ ბიზნესი რა თქმა უნდა უზრუნველყოფს თუ მას აქვს დაინტერესება ამ მიმართულებებში, მაგრამ ჩვენ თუ ნახავთ იმ პორტფოლს, რომელზეც ჩვენ მუშაობთ, ეს არის უკვე სამწუხაროდ აუთვისებელი ან ჯერჯერ უკვე დავიწყებული სექტორები. და თქვენ ხომ ბიზნესთან უნდა მიხვიდეთ იმისთვის, რომ დაფინანსება მოიძიოთ და თუ არა ინტერესებს. თუ არ მათქონდეთ ვერ გეტყვით სოფლიოს. რადგან გამომდინარე ეს მნიშვნელოვანი არის. ანუ ჩვენ როდესაც საუბრობთ, უნდა განვიხილოთ ორი მიმართულება ეკონომიკაში, ეს არის ზრდასა და განვითარებას შორის სხვაობა. ჩვენ ზახშია საუბრობთ ჩართული ეკონომიკის მიმართულებაზე, შესაბამისად ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ბიზნესისთვის ძალიან ადვილი არის, ბევრად მარტივი არის თანხების მოძიება და ექსპერტიზის მოძიება ზრდის მიმართულებით და არა განვითარების მიმართულებით. თუ ინტერესი აქვს ბიზნესს მაგ შემთხვევაში კი? არა, ვერ ვიტყვი, ბიზნესს შეიძლება ინტერესი ქონდეს, მაგრამ თქვათ გრძელვადიანი ინვესტიციები, გრძელვადიანი ახალი სექტორის განვითარება, ახალი ჩართულობა მისთვის უფრო მაღალი რისკის შემცველი არის. სწორედ ამიტომ არის, რომ ჩვენი მიმართულება არის და ამ ახალი მიმართულებების განვითარება
და გარკვეულწილად ძველი, რომელიც უკვე მივიწყებულია და სამწუხაროდ ჩვენ ხშირ შემთხვევაში ბევრი რაც იწარმოებოდა ქვეყანაში, ისინი მივიწყებული გვაქვს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეულწილად ჩვენი მიმართულება რეინდუსტრიალიზაციაც კი არის, ასე ჩვენ ადრე ვსაუბრობთ, იმიტომ რომ ქვეყანაში არსებობდა ძალიან საინტერესო გამოცდილება საქართველოში და ჩვენ უბრალოდ დავანგრიეთ და ეს აღარ არსებობს, მაგრამ არსებობს ნაწილობრივ ადამიანები, გამოცდილება და სწორედ ამაზე ვეგებით ჩვენ. და ამ ყველაფერს იმიტომ ვერ გაართვა ბიზნესმა დაუშვათ თავი, რომ ინტერესი არ ქონდა, აი თქვენ ძალიან მაინც გარკვეული შედარებით მაღალი რისკები მონახეთ, ხო, სადაც აპირებთ შესვლას. მოდით ესე ვთქვათ რა, ეკონომიკის თეორიაში, განვითარების ეკონომიკის თეორიაში ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება არის ეგრეთ წოდებული საფინანსო ჩავარდნები, რომელიც ვთქვათ, უშლის ხელს ეკონომიკურ განვითარებას. ჩვენ არ ვლაპარაკობთ ზრდაზე. ჩვენ ვლაპარაკობთ ეკონომიკურ განვითარებას. სწორედ ამ მიმართულებაზე, როდესაც მედის საუბარი, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ბიზნესი ერიდება, აი ძალიან ხშირად სჭირდება ერთად. რა თქმა უნდა, მას სჭირდება გარანტიები, მას სჭირდება დამატებითი უზრუნველყოფა, რისკების დაზღვევა და ასე შემდეგ. ფინანსური ინსტრუმენტები ისეთი, რომელიც მას საშუალებას მისცემს ახალ სექტორებში და შედარებით მაღალ რისკიან სექტორებში. არ ერიდება ბიზნესი, რომ რეალურად კადრების, კვალიფიციური კადრების ნაკლებობაც არის სექტორებში, რომელიც ჩვენ აი მაგალითად ქიმიური მრეწველობა. აი აქ არის თუ არა ამის პრობლემა და რეალურად აქვს თუ არა დღეს ბიზნეს ამის პრობლემა. შეიძლება თქვენ დაამუშავოთ პროექტი, ბიზნეს გეგმა შეადგინოთ, მაგრამ შემდეგ მისი განმახორციელებელი იყოს ცოტა. მიგითხარით, რომ არის უკვე ძალიან სერიოზული პრობლემა ჩვენთვის, მაგრამ მის მოგვარებასაც ეგრეთ წოდებული EPC კონტრაქტების მეშვეობით ვცდილობთ, რადგანაც როდესაც ქახტის დაგეგმარებას და საინჟინრო დაგეგმარებაზე არის საუბარი, ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი მიმართულება თვითვალისწინებთ, რომ თვითონ პროექტის ავტორი, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში ამუშავებს დის კადრებს და შესაბამისად საქართველოში ქმნის ასეთ ნოუ-ჰაუს. აი მაგალითად საპარტნიორო ფონდს აქვს რამდენიმე ესეთი პროექტი, რომელიც არის მადივერსიფიცირებელი თავისი არსით და ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვთქვათ, ავიაციო მრეწველობაში შესვლა და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, რომელიც განხორციელებულა ქვეყანაში. ჩვენ შემთხვევაში ზუსტად ესე არის, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ შემოვიტანოთ ახალი მიმართულებები, სადაც უფრო ფართო სპექტრი ჩაერთვება მოსახლეობის, მაგრამ ბუნებრივია არსებობს შეზღუდვა ტექნიკური ცოდნების ქვეყანაში. ბატონ მირიან, თქვენ აი ესე ვთქვათ, ამოცანებში თქვენი კომპანიის ერთ-ერთი მიმართულება გაქვთ დარგობრივი გარკვეული პრიორიტეტების გამოკვეთა, კვლევა ამ მიმართულებას გნებავთ, რომ მიაქციოთ ყურადღება, მაგრამ ამ მხრივ თავის საქმეს ასე ვთქვათ, ალბათ აკეთებს, ან აკეთებდეს ეკონომიკის სამინისტრო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის ხო მოწყობები, მათ კონკრეტული ბიუჯეტი აქვს სწორედ ამ მიმართულებით და ისინი ვერ ართმევენ თავს ამ ამოცანებს, როგორ ფიქრობთ? არაერთხელ მოგისმენია შეკითხვა და არაერთხელ მიპასუხია, რომ ეს არასწორი ჩამოყალიბებაა კითხვის, ამიტომ ვეცდები ცოტა უფრო ჩაუღრმავდეთ ამას, იმიტომ პირველად არ არის ეგ ამბავი. ანუ სამინისტროები ეს არის პოლიტიკის განმახორციელებელი ჯგუფები. ჩვენ არ ვართ პოლიტიკის განმახორციელებელი ჯგუფი. ჩვენ ვართ პროექტის იმპლემენტატორები, რომლებიც მიდიან უშუალოდ ბიზნესთან და მას უმტკიცებენ, რომ ესა თუ ის ბიზნესი, რომელიც ჩდება სამინისტროების და უწყებების პოლიტიკაში, არის მნიშვნელოვანი და მას აქვს განვითარების შესაძლებლობა. თუ თქვათ განვიხილოთ რომელიმე პროექტს კონკრეტულად, მაგალითად არსებობს ესეთი ზოგ პროექტებზე უბრალოდ არ მაქვს საუბარის უფლება, ამიტომ თავში შევიკავებ და ჰიპოთეტურ პროექტს მოგახსენებთ. არის თქვათ 300 მილიონიანი პროექტი, რომელსაც ძალიან სერიოზული მხარდაჭერა ჭირდება სახელმწიფოსგან. ჩვენ უმტკიცებთ ბიზნეს გეგმის დონეზე, EPC კონტრაქტების დონეზე, ფარდობითი უპირატესობის დონეზე, ლოჯისტიკური სქემების ჩამოყალიბების დონეზე, მაგრამ მათ აუცილებლად ჭირდება სახელმწიფოსგან მხარდაჭერა, სახელმწიფოსგან ძალიან ბევრი მათ შორის რეგულაციების მოთხოვნა, მათ შორის სტანდარტების დაყენება და ასე შემდეგ და ეს არის უკვე სამინისტროების საქმე. ჩვენ რა თქმა უნდა ვერ ჩავერევით და ეს არის ის, რასაც სამინისტროები ახორციელებენ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ვთქვათ თითოეულ გადაწყვეტილებას, რომელსაც სამინისტრო იღებს, ბევრად უფრო რა თქმა უნდა ბევრად უფრო შრომატევადია, ვიდრე ის, რასაც ბიზნესი მიიღებს თავის ერთჯერად გადაწყვეტილებაში. ბატონო მირიან, რაიმე კონკრეტულ პროექტს ვერ გვეტყვით მაინც, რომელზეც ბიზნეს გეგმა შედგენილია უკვე და მიდის შეთავაზებების რეჟიმში ხართ ბიზნესისთვის. ჩვენ ამ ეტაპზე უკვე წარდგენილი გვაქვს 7 სხვადასხვა პროექტი საპარტნიორო ფონდში, რომელშიც 7-ვეში თქვათ არსებობს უკვე პარტნიორები, რომელთანაც იქნება მაგალითად ერთი ძალიან საინტერესო თემა, თუმცა სამწუხაროდ
გადაიდო ესოთ ერთი კვირის წინ რასაც არ ველოდებოდით, თქვა მან წარმოექმნა ვალდებულები, გარკვეული ვალდებულებები და გადაიდო. ეს არის საქართველოში როინგის ბაზალტის როინგის აღდგენა და ძალიან საინტერესოდ მიდის იმედია, რომ უმოკლეს ვადაში უკვე შეთანხმდებიან პრობლემები მოიხსნება და ჩვენ ვინ არის ეს მხარე? ანუ აქ რამოდენიმე მხარე არის, ამიტომ მე ამას არ დავსახელებ. ქართული, მაგრამ აქ რამოდენიმე ჯგუფი არის, რომელიც ამაშია დაინტერესებული. მე უბრალოდ არ მაქვს უფლება ბიზნესის მომენტებზე ვისაუბრო. აი, იმ პრიორიტეტებში და ასე ვთქვათ, მიმართულებებში, რაც გამოიკვეთა, გარდა იმისა, მიმდინარე პროექტები 7 რაც ბრძენთ, კიდევ ბევრი ჩამონათვალი გაქვთ განხილვის სტადიაზე. მოდით ესე ვთქვათ რა. ეხლა ეს ანუ ხერხულად გამოვეხე ერთი პროექტის დასახელება, ვთქვათ, მე შემიძლია გითხრათ, რომ აქ არის 7 არა, ძალიან ბევრი თემა არის. ბაზალტის ბოჭკოს საწარმო, ბუნებრივი ქვის მოპოვების კლასტერი. მოდით მაშინ ეგრევე ბუნებრივი ქვის მოპოვების კლასტერთან გადამუშავება. თიხები, კერამიკული ფილები და მეაბრეშუმეობის დარგი. ეს არის სახელმწიფოს მიერ გაცხადებული ჩვენ გთხოვეს უბრალოდ რომ მეაბრეშუმეობასთან დაკავშირებით ჩავთვლილიყავით და ბიზნეს გეგმაში მივეხმარეთ, თუმცა ეს როგორც ბიზნესი მომგებიანი ჩვენ ვერ ხედავთ ამ ეტაპზე შესაბამისად ჩვენ ეს თხოვნა. აბა თქვენი დახმარება რაში გამოიხატა? ჩვენი ტექნიკურად ჩვენ შევასრულოთ ბიზნეს გეგმა შევასრულეთ მათთვის, რაც დავამტკიცეთ. ანუ ანალიზი გააკეთეთ. რა თქმა უნდა, დავამტკიცეთ რომ მათ მომგებიანობა შედარებით დაბალი აქვს ამ ეტაპზე. და იმისთვის რომ თქვა თუ სახელმწიფოს გააჩნია ნება რომ აღდგეს ესა თუ ის მიმართულება, ეს არის მასუბსიდირებელი მოთხოვნების. თავაზობს ისეთ მიმართულებას ან იდეას, რომელიც გაცხრილეთ უკვე, იმიტომ რომ არარენტაბილური იყო შეიძლება. ჩვენ დავთვლით და ვეთქვით რა ფინანსური მაჩვენებლები ექნება და რა სოციალურ-ეკონომიკური მაჩვენებლები ექნება ამ პროექტზე დანარჩენი სახელმწიფო მიღებს რა. აი ჩამონათვალში თქვენ აი სასმელების წარმოებასაც წავაწყდი მე გარდა მთელი რიგი მიმართულებისა, რაც თქვენ დაასახელეთ. სასმელები კონკრეტულად რას გულისხმობთ? არა და იწარმოება და მათ სახელმწიფოს ასე ვთქვათ სახელმწიფო ფონდის შვილობილი კომპანიის დახმარება რაში სჭირდებათ? თუ თქვენ ნახავთ სტატისტიკას, საქართველოში თქვათ ეს ნატურალური წვენების მოხმარება ერთ-ერთი ყველაზე დაბალი არის მსოფლიოში. ისევე როგორც თქვათ შეგიძლიათ ნახოთ თევზის მოხმარება, მე არ ვიცი მანდ გაქვთ თუ არა პროექტებში, ანუ კულტურა მოხმარების ქვეყანაში განვითარებასთან ერთად და მსხვილობით უნარიანობის დასთან ერთად გაიზრდება და შეიცვლება. სწორედ ეს არის ჩვენი ანალიტიკის ნაწილი ერთ-ერთი, რომელთაც ჩვენ გვეგმოთ თუ რა პროექტი რაში მდგომარეობს. ერთი ზომის მაშინ ვიტყვი, იმიტომ თუ არ გითხარით ვერანაირად ანუ ჩვენ ხსნით იმას და ვამტკიცეთ თუ რა პრეფერენციები ექნება მომხმარებელს უახლოეს მომავალში და ვგეგმავთ მათი სამომავლო პრეფერენციებს. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, რომ წვენების იგივე მათ შორის წვენების დამუშავება, ხილის დამუშავების მიმართულებაზე საუბარი, მისი მოხმარება ქვეყანაში გაიზრდება. ამიტომ დღევანდელი მდგომარეობით ერთ სულ მოსახლეზე მოხმარება იმ წვენების, რომელიც არის ძალიან დაბალი და საერთოდ ზოგადად პერსპექტივაში ჩვენ უნდა ველოდოთ, რომ მოხმარება გაიზრდება. შესაბამისად, წარმოებაც არის ძალიან დაბალი დღეს. ამ წვენების. ხო, რაც თქვენ ნახავთ გარკვეული გარემო პირობები უშლით, მაგალითად, ბევრი დაბრკოლება ადგილზე, იგივე მარკირების პროცესი, რაზეც მიდის მთელი პერიოდი. მე ვფიქრობ, რომ მარკირება არ არის ყველაზე მთავარი პრობლემა, პირდაპირ რო გითხრათ, მანდ უფრო ძელოდიან ფინანსებზე უფრო სერიოზული პრობლემა, გეტყვით პირდაპირ, რომ ტექნიკური ცოდნებით საკმაოდ შეზღუდული არის, იმიტომ რომ თქვა ტექნოლოგიები საკმაოდ დავჭით ცოტა წინა პერიოდში, ასე ვთქვათ, ზოგ შემთხვევაში არიან ძალიან საინტერესო პიროვნებები, ვინც თავისი იდეებით არიან, შეგიძლიათ ნახოთ ახლა სავსეს მაგალითი პირდაპირ, რომელიც ახალგაზრდა ადამიანმა საოცრად მოახდინა, ამიტომ აქ არის ძალიან ბევრი ინოვაცია, რომელსაც სჭირდება რისკი, რომელსაც სჭირდება გვერდში დგომა სახელმწიფოს. მაგრამ სავსეს შემთხვევაში ნუ ბრიტანეთია და იქ შეძლო თქვა თავისი ბიზნესი განვითარება. იქ შეძლო და რატო შეძლო? იმიტომ რომ იქ არის ამის პირობები, ხო? ამის პირობების მოდელი. იქ დიდი ბაზარია თან ახლა ჩვენ არ არის ეგრე მარტივად, იქ დიდი ბაზარია და ბევრი მიმწოდებელიც არის. ჩვენთანაც არის ბაზარი და ისე რომ ორინის შემთხვევაში ბევრი მიმწოდებელი არ არის პრობლემა კონკურენციის თვალსაზრისით. რაც სავსემ გააკეთა ყოველ შემთხვევაში. რატომ არ არის? აბა ნახეთ თუ არ არის. ყოველ შემთხვევაში თუ სწორად მიაწოდებ და სწორ პროდუქტს მიაწოდებ კონკურენციას. უბრალოდ ამაზეა საუბარი, ეს ექსპერტიზა, რომელიც ჩვენთან არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენთან არის განვითარებული. ამაზე მაქვს საუბარი ზუსტად და
არსებობს გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს გრძელი ფინანსების, არსებობს თქვა საოპერაციო კაპიტალში ხარდაჭერის ფუნქციები, რომელიც აუცილებლად უნდა განახორციელოს სახელმწიფომ და უბრალოდ ამებზე მუშაობთ ჩვენ აი რა ფაქტორები უნდა შევქმნათ იმისთვის რომ განვითარდეს ბიზნესი. რომ ბიზნესი აქვს განვითარების პერსპექტივა. აი ვიდრე ზოგადად აი თქვენ ახლა აი მაგალითად აქ არის ქვების თემაზე იყო საუბარი. ყველაზე რთულ მაგალითს გეტყვით იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს ქვის ინდუსტრია შესაძლებელია იყოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი მწარმოებელი და ექსპორტიორი და იმის გამო რომ არასდროს მიმდინარეობს ადგილზე დამუშავება თვითონ კარიერების, ამის გამო ჩვენ ვართ იმპორტიორი. და თქვენ 12 ტექნოლოგიურად 12 ადამიანი მუშაობთ ამ კომპანიაში, როგორ მოახერხებთ ამ ყველაფერს, რომ რასაც მოახერხებთ იმას გავაკეთებთ. და რატომ გენდოთ, ასე ვთქვათ? ბატონო, ერთი საკითხი, აი პრეფერენციები მომხმარებლებს თქვენ ბრძანეთ, მინდა რომ ეს წონების საკითხი ცოტა მომხმარებლების პრეფერენციები. მომხმარებლების, დიახ. რას გულისხმობთ უფრო დეტალი მაგალითად პრაქტიკაში გითხარით? ეს არის აბსოლუტურად სტანდარტული მიდგომა ეკონომიკური განვითარების თეორიაში. როდესაც ჩვენ საუბრობთ თუ რისი მოხმარება გაიზრდება გარკვეულ ეკონომიკური განვითარების ამა თუ იმ ეტაპზე. რისი მოხმარების დასვლა უნდა ველოდოთ. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ არსებული წარმოება, წარმადობა ვერ ასე ვთქვათ ფარავს დღევანდელ მოთხოვნას, თუ მოთხოვნა არის დაბალი და ამიტომ შესაბამისად არ პასუხობს ბიზნესი მას? დღევანდელი ანუ არსებობს სტანდარტი ქცევის ხომ? მოხმარების ქცევის სტანდარტები მსოფლიოში. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ საქართველოში განსხვავებულად არის ამ ეტაპზე და უნდა ველოდოთ ამ მიმართულებებით სოფლის მეურნეობის გადამუშავების შედეგად მიღებული პროდუქციის მოხმარების ზრდას. მე ამას ვიძახი. ეს არის საერთაშორისო გამოცდილება. გამომდინარე თქო დღევანდელი მოცემულობიდან 7 პროექტის შეთავაზებები და მოლაპარაკებები დაახლოებით რა დრო დაგჭირდებათ რომ უკვე განხორციელებულ პროექტების საუბროთ? ეს ძალიან რთული საქმეა. ეს პროექტები თითქმის დასრულებული გვაქვს, თუ რამე სიურპრიზები არ ამოვიდა, ჩვენ დავიწყებთ უკვე ძალიან მალე მათ განხორციელებას ახლა. თუმცა სიურპრიზები ხდება ხოლმე სამწუხაროდ. სიურპრიზები ხდება ხოლმე. ბატონმირან, ჩამონახულში გაქვთ სოფლის მეურნეობის მიმართულებაც, ხო? თქვენ მოიაზრებთ უცხოელ პარტნიორებსაც ამ სექტორის განვითარებაში? ფაქტიურად ყველგან მოვიაზრებთ, აი როდესაც ჩვენ IPC კონტრაქტორები ვთქვით, იქ ყველგან ჩვენ მოვიაზრებთ, რომ იქნება უცხოური ექსპერტიზა. იმიტომ რომ თქვათ იგივე მანქანიდან გარკვეულ მუშაობის ნაწილში, იგივე მარკეტინგთან მუშაობის ნაწილში და ჩვენ ავფიქროთ ხომ მარტო საქართველოს ბაზარზე. აქ ყველაფერში ჩვენ გვჭირდება უცხოური პარტნიორები, რომლებიც სამწუხაროდ დღეს ჩვენზე უფრო წინ არიან ძალიან ბევრი მიმართულებით. განათლება და ექსპერტიზა ამ ტექნოლოგიური ცოდნა, რასაც თქვენ ბრძანებთ, ეს უმთავრესად მე გულისხმობ აი მაგალითად უშუალო წარმოების პროცესში უცხოურ კომპანიებს, უცხოურ ჯგუფებს, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობაში არის ერთ-ერთი წინაღობა, ასე ვთქვათ, რაც ახლა ბოლო პერიოდში იქმნება, ან შეიქმნება, ყოველ შემთხვევაში მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით იქნება რეგულაციები. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს ამ დარგს, ასე ვთქვათ, ხელშეუშლის უცხოური ინვესტიციების და წოდინის მოზიდვას? არის სოფლიოში გამოცდილება, როდესაც გრძელვადიანი იჯარებით დადებითი შედეგი მიიღეს. ნახოთ, რა თქმა უნდა, ლიკვიდობა შეუშლის ხელს მიწის და რა თქმა უნდა, სავარაუდოდ უფრო მეტი პრობლემა იქნება არ გასხვისების შემთხვევაში, ვიდრე გასხვისების შემთხვევაში. მაგრამ ნუ მოგვარება ამ პრობლემისაც შესაძლებელი არის, თუ პოლიტიკური გადაწყვეტილება სხვანაირი არ არის, მაშინ ესე იგი უნდა მოვერგოთ იმას, რა ფაქტორებიც გაგვაჩნია, ეს ჩვეულებრივი ამბავი არის ხომ? და ბატონმირან, მოდით ერთგვარი ფორმულად შევთავაზოთ მომხმარებელს მოკლედ, მაყურებელს ამ შემთხვევაში, როგორ აწვდით თქვენს იდეას, ასე ვთქვათ, ინვესტორს, ანუ თქვენ დაამუშავეთ პროექტი, შემდეგ ეძებთ ფინანსებს, ერთის მხრივ საპარტნიორო ფონდსაც წარუდგენთ, ასევე სხვა ჯგუფებს. აი, რა არის ეს პროცესი, რომ აგვიღწეროთ უფრო მარტივად და გასაგებად? ამისთვის არის სტრუქტურული ფინანსების ნაწილი სპეციალურად ჩვენ გვაქვს მიმართულება, რომელზეც ერთი ადამიანი მუშაობს, მაგრამ ეფექტურად. და შესაბამისად იმ ნაწილში დეპარტამენტში ასე ვთქვათ, რომელიც ამ სტრუქტურულ ფინანსებს ემსახურება, არის უამრავი ინფორმაცია დაგროვილი, ვთქვათ, როგორი toolkit-ი არსებობს, ასე ვთქვათ, ფინანსური ინსტრუმენტები არსებობს იმისთვის, რომ ესათვის პროექტი განხორციელდეს. ყოველთვის ყველაზე რთული მომენტი და მთავარი გახლავთ ის, რომ
ვიპოვოთ საკუთარი კაპიტალის ნაწილში მონაწილე პარტნიორები, რომლებიც თავისი თანხით, თავისი რისკით შემოდიან პროექტებში, მათ leveraging-ს, ასე ვთქვათ, სტრუქტურირებას საკუთარი კაპიტალის ნაწილში ჩვენ ვახორციელებთ ფონდის მეშვეობითაც, კიდევ სხვა პარტნიორი ორგანიზაციები ყავს, რომლებიც შემოდიან ამ სტრუქტურაში, დანარჩენი უკვე ძალიან მარტივია, იქ უკვე მოდის უკვე საერთაშორისო შესაძლებლობები, რისკების დასრულება. საპარტნიორო ფონდის ბაზაზე, ვთქვათ, ჩინურ ხარისხთან საკმაოდ აქტიურია საპარტნიორო ფონდის თანამშრომლობა. ჩინური კომპანიების მხრიდან როგორია დაინტერესება? და არის თუ არა შეთავაზებები მათ მიმართ და პერსპექტივაში განიხილება თავისი აღჭურვილობა მანქანიდან გარკვეულ ყველას აქვს. ჩვენ ახლა საუბარი არის ამ თუ იმ პროექტის განხორციელებისთვის, მაგალითად რომელი დაანადგარები გვირჩევნია და ეს უნდა მიიღოს წმინდა ბიზნეს გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში ჩვენ მომხარემ პარტნიორებთან, ასე ვთქვათ, საკუთარ კაპიტალში equity პარტნიორებთან მონაწილეობის შემთხვევაში. იყო რამოდენიმე შემთხვევა, მაგალითად არის ერთ-ერთი ნაკლებად ცნობილი ჯერჯერობით შესაძლებლობა საქართველოში ბიო საწვავის წარმოებასთან მიმართებაში. და ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი ვიმუშავეთ. დავასაბუთეთ, რომ არის ძალიან მომგებიანი, ყავს აქ ერთი ქარხანა ფუნქციონირებს, ხო, როგორც ვიცი, ერთი საქართველოში არ ფუნქციონირებს ბიოსაწვავი. საერთოდ რეგიონში არ ფუნქციონირებს ჯერჯერობით ესეთი ქარხანა, მაგრამ არის ძალიან მომგებიანი და ძალიან საინტერესო თავისი არსით, მაგრამ ის მარტო ვერ ფუნქციონირებს, ის უნდა იყოს დიდი კლასტერი, არის ძალიან დიდი პროექტი, 350 მილიონ დოლარიანი პროექტი, ცოტა უფრო მეტი. და შესაბამისად სამინისტროების და უწყლობის გარეშე რა თქმა უნდა ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ, მაგრამ აი სწორედ ამ პროექტში შემიძლია გითხრათ, რომ გადაწყვეტილებებს მაგალითად ვიღებთ იმის სასარგებლოდ, რომ იყოს ძალიან მაღალი ხარისხის დანადგარები, რომ თქვათ მე კითხვის ნიშანი არ გაჩნდეს, ეჭვი არ გაგვიჩნდეს, შესაბამისად ამაშიც რადგანაც ჩვენი ცოდნები ძალიან ნაკლები არის, მოყავს EPC კონტრაქტორები, რომლებიც გარკვეული პერიოდის განმავლობაში სანამ თანამშრომლები არ იქნებიან მზად, ისინი თვითონ მართავენ და თვითონ ამუშავებენ და მომზადებენ. ამ ჯერზე უნდა დავასრულოთ, ბატონო მირიან. მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. წარმატებები პროექტებზე, რომელზეც მუშაობთ, რომელზეც აპირებთ, ასე ვთქვათ, დამუშავება საომავლოდ. მირიან გოგიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მის კიდევ ერთხელ. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში პროექტში. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ მსოფლიოს საუკეთესო ბრენდების უახლეს კოლექციებს. განათება, ავეჯი, აქსესუარები. ახალი ნათება, ფორუმი, გოციე, ყველაფერი ერთ სივრცეში. თბილისი, აღმაშენებლის ხეივანი მე-12 კილომეტრი. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Euro-Diesel-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. Android-ის უახლესი სისტემა, 8 მეგაპიქსელიანი ძირითადი და წინა კამერა. შეიძინე Nokia 3 ონლაინ მაღაზიაში გულეთიანი წერტილიჯი, მხოლოდ 405 ლარად.
გაიმარტივე მგზავრობა. შეიძინე მოტოლის პრემიუმ კლასის ფრანგული მაღალტექნოლოგიური ძრავის ზეთებით ეგეტაში და საჩუქრად მიიღე ჰაერის, ძრავის, სალონის და საწვავის ფილტრების შეცვლის სერვისი. დაგვირეკე 226 44 44. დავეპირველის ინტერნეტ პარტნიორია MyVideoG. იხილეთ ყველა ვიდეო MyVideoზე. რთული და დამღლელი დღის შემდეგ მე ვიცი, რომ საღამოს სასიამოვნოდ გავატარებ. მიუხედავად დიდი არჩევანისა, მე მაინც ვახერხებ შევარჩიო ნატურალური და ჯანსაღი რძის პროდუქტები ჩემი ოჯახისთვის. ოჯახი ეს ბედნიერებაა. ჩემი ოჯახის ბედნიერება კი ქობულეთურის რძის პროდუქტებია. ბიგროსტი გერმანიიდან. საქონლის ხორცის უგემრიელესი სენდვიჩი, კარტოფილის ფილე და დაბრაწული ბეკონი. მოასწარი და აგემოვნე მენიუ ბიგროსტი მაკდონალდსში. მაკდონალდსი, აი რა მიყვარს. Now it's my turn to talk. The trophy should be this. I challenge anyone and play you hard for it. Nobody tested yet. That's gonna be me. I am the only one who get to enjoy it. I leave it anytime, whatever it may be. You know I'll blow your mind or court or in the street. Are you fighting for this? Cause only one can win. Pass it like a ball, dunk it like a ball. I know and that be me, the king of cocoa cream. Game on, pass it like a ball, dunk it like a ball. ეს არის თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი, რომელსაც აქვს თავისი უნიკალური სტილი, არქიტექტურა, ცხოვრების რიტმი, ისტორია, ხალხი, რომელსაც უყვარს ეს ადგილი. ჩვენ ვქმნით ქალაქის ახალ იერს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხალხი, რომელიც ცხოვრობს აქ. სწორედ ამიტომ პროექტის დაგეგმვამდე შევისწავლეთ უბნის არქიტექტურული თავისებურებები. შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც ორგანულად ჩაჯდება ძველი უბნის თანამედროვე ცხოვრების სტილში. წინამძღვრიშვილის 125. სახლი თბილისის შუაგულში. გადაცემის სპონსორია ფრეგო. გონივრული გადაწყვეტილება თქვენი ავტომობილისთვის. გადაცემის სპონსორია როსალი. როსალი. ნატურალური ბელგიური შოკოლადი. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება. შეიძინე დიოდური ნათურები და სანათები 2 წლიანი გარანტიით. დაზოგე ფული, ბუნება, ენერგია ახალ ნათებასთან ერთად. გადაცემის სპონსორია დირსი. მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას. ტყავის წარმოებაზე უნდა ვისაუბროთ. საქართველოში 2010 წლიდან ტყავის გადამამუშავებელი საწარმო ფილიმასკა მუშაობს, სადაც დაახლოებით 100 ადამიანია დასაქმებული, რომლებიც თვეში 200 ტონამდე ტყავს გადაამუშავებენ. ზოგადად ეს დარგი საბჭოთა კავშირის შემდეგ პრაქტიკულად ვერ ვითარდებოდა, პრობლემები დღესაც არის, თუმცა გეგმები და პერსპექტივები ამ ბიზნესის ავტორებს ხელის ჩაქნევის უფლებას არ აძლევს. ფილიმასკას დამფუძნებელი ვახოლ ნიკოლაიშვილი ახლა ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონო ვახო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და აი უკვე როგორც ახსენე 2010 წლიდან დაიწყეთ, გავიდა 8 წელი. დღეს ახლა რა შეგიძლიათ გითხრათ, თუნდაც ბოლო 2017 წლის მონაცემების გათვალისწინებით რამდენ პროცენტიან მოგებაზე დაამთავრეთ 2017 წელი და წარმოება 2016-დან 15 წლებთან შედარებით გაგიზარდა თუ პირიქით შეგიმცირდათ? მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ 2009 წელს დავიწყეთ ეგ ყველაფერი 2010 წელს უბრალოდ ქარხანა გაიხსნა. მის მერე გავიდა 8 წელიწადი, ამ 8 წლის განმავლობაში ჩვენ ძალიან ბევრი პერიპეტიებიც გავიარეთ, ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ, რაღაც გარკვეულწილად მოვახდინეთ ინტეგრაცია მსოფლიო ბაზარში, იმიტომ რომ ადგილობრივი ლოკალური ბაზარი, თუნდაც რეგიონალური
არც საინტერესოა ჩვენთვის და არც ბუნებრივი არც არსებობს ის იმ მასშტაბით და იმ მოთხოვნით რა მოთხოვნასაც ჩვენ როგორც დაფუძნებას გაგვაჩნდა მაშინ როდესაც ვაფუძნებდით ამ კომპანიას. დღესდღეობით დღევანდელი გადმოსახედიდან რომ ვიმსჯელოთ კომპანია ჩამოყალიბდა თავისი ტექნოლოგიურ ნაწილში, სტაფში, გაყიდვებში, ანუ ჩვენ ძალიან ლოიალური მყიდველები გვყავს განსაკუთრებით იტალიაში, იმიტომ რომ 90% ჩვენი პროდუქციის იტალიაში იყიდება, ვყიდით აგრეთვე ესპანეთში, თურქეთში, გაგვიყიდია რუსეთში და ადგილობრივ ბაზარსაც სტაბილურად ასე ვთქვათ მიმწოდებელი ხარ და სტაბილურად მომხმარებელი ყავთ იტალიის ბაზარში, დანარჩენი ბაზრები ასე ვთქვათ რუსეთში და ეს ცალკეულად ყიდით თუ იქაც სტაბილური ურთიერთობები? იქაც სტაბილური ურთიერთობა გვაქვს, უბრალოდ გაყიდვები არის სპონტანური იქიდან გამომდინარე რომ ეს ბიზნესი ძალიან მრავალფეროვანი არის, იქ არ არის რო თქვა ერთ რაღაც ნაწარმს გამოუშვებ, ნაყინს მაგალითად და იმ ნაყინის არის 200 სხვადასხვა განშტოება და სხვადასხვა თქვათ არტიკული, სახეობა და ასე შემდეგ და არის ის რაც თქვათ კარგად იყიდება რუსეთში, არის ის კარგად იყიდება იტალიაში. აქედან გამომდინარე, მაგრამ ის მასშტაბიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ იტალია გვაწყობს, იმიტომ რომ ყველაზე დიდი გაყიდვები მაინც იქ არის. რაც შეეხება ნედლეულს, აი საიდან მოგაქვთ, რა ხარისხის ნედლეულია მაგალითად საქართველოში, რა ხარისხის იმპორტი? იმპორტი უფრო მეტი გაქვთ თუ ადგილობრივი, რომ გადაამუშავოთ შემდეგ და უკვე ნახევარფაბრიკატი ამ ზამასალა გააგზავნოთ იტალიაში და სხვა ქვეყნებში? ფაქტიურად ჩვენ იმპორტს ვახორციელებდით აქამდე მხოლოდ რეგიონალურს, ანუ სასომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და თურქეთიდან და რუსეთიდან იმპორტის განხორციელება შეუძლებელია, იმიტომ რომ რაღაც სავაჭრო ბარიერები არსებობს მიუხედავად თურქეთიდანაც მათ შორის თურქეთიდანაც არსებობს სავაჭრო ბარიერები, რაც არ არის თქვათ არ ეწინააღმდეგება WTO-ს რაღაც წესებს, მაგრამ იქ ვეტერინარული კუთხით იმდენ პრობლემას გიქმნია, რომ წარმოუდგენელი იქიდან ნედლეული შემოტანა. აქედან გამომდინარე ერთ-ერთი გახსნილი ბაზარი სადაც შეგვიძლია. თუმცა თურქებს გააქვთ, როგორც თუმცა თურქებს გააქვთ კი. ჩვენთან უფრო ლიბერალური მიდგომაა, ვიდრე იქ მათ ეს ინდუსტრია, აი ევროპაში ყველაზე დიდი ინდუსტრია მაინც თურქეთი არის, აი გადამამუშავებელ ნაწილში. და მათ შორის ნედლეულის ნაწილშიც, იმიტომ რომ ხპირობითად ჩვენთან თუ 200 ტონა შეიძლება მოიძიოს საქართველოში, იქ არის თვეში 10000 ტონა მაგალითად, აი ამ ხედავ განსხვავება არის. რაც შემოქონდა მარტო სომხური, იყო პერიოდი თქვათ 50-50-ზე, თქვათ საქართველოს ადგილობრივი ბაზარსაც სომხური 70-30-ზე, დღეს შემოგვაქვს მარტო ძალიან გაძვირდა ის სომხურის, იქაც კონკურენცია თურქეთის მხრიდან არის. მაგრამ დღეს ისე შეიცვალა პირობები, ისე შევიწროვდა ბაზარი, თქვათ გაყიდვების ბაზარი, ამაზე მე თუ გინდათ ვისაუბროთ. ეს ხელოვნური ტყავის წარმოების გაზრდის ხარჯზე თუ ბოლო 2 წელია დაღმავალი ტრენდი არის ჩვენ ბიზნესში, ცოტა დეპრესიულია ინდუსტრია საქართველოზე არ მაქვს საუბარი ზოგადად სოფლიოში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი აი ბიზნესი დამოკიდებულია რა თქმა უნდა მენეჯმენტზე, ინოვაციებზე, ყველაფერზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ეგზოგენური ფაქტორები, როგორიც არის ბაზრის ხევები, თქვათ მოსამხმარებლო ქცევა და ასე შემდეგ, მოდის ინდუსტრია, ყველაფერი ძალიან ბევრი. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ხა ამ თქვათ დეპრესიულ სიტუაციაზე იქონია ნავთობის კვეთრმა ვარდნამ ფასის ნავთობის, იმიტომ რომ ნავთობპროდუქტიდან კეთდება ტყავის შემცვლელი და ძალიან ბევრი მეწარმე, რომელიც ფეხსაცმელს აწარმოებს და ჩვენ ფეხსაცმელს ტყავს ვაწარმოებთ, გადავიდნენ ამ იაფენე, მაგრამ ეხლა უკვე ნავთობის ფასები მზარდია $62 ბარელზე, მაგრამ ეს არ არის ერთადერთი, თქვათ, ეს არის ერთ-ერთი, თქვათ, მიზეზი, მაგრამ ამის დაძლევა შესაძლებელია რაღაც ახალი ინოვაციებით, ახალი იმითი, რომ შევიწროვდა ბაზარი უკვე ანუ ჩვენ ძალიან დაგვივარდა გაყიდვების ისა რა ქვია, რაოდენობა, პროცენტი დაგვივარდა და მარჟინალობაც შემცირდა, მომგებიანობა შემცირდა. რასთან რამდენი პროცენტით შედარებით? ძალიან თქვა დაახლოებით გაგვინახევრდა გაყიდვები და მარჟინალობა შემცირდა.
მცირდა 30%. იმდენად მარჟინალური 2017 წელს 2016-თან შედარებით. ბატონო, რა შეიძლება მოცულობას დათმობასთან რომ 200 ტონა, ხო, თვეში გადამუშავება ტყავის, ანუ ეს 200 ტონა შეიძლება თუ არა რომ გაიზარდოს თუ მოთხოვნა არ არის მეტი და ამიტომ არ იზრდება თუ ნედლეულის პრობლემა აქვს. და როგორ იყო თუ წლების განმავლობაში თქვა 17-ში და 16-ში როგორ იყო ეს მოცულობა ყოველთვის გადამუშავება? აი მოცულობა ჩვენ დაახლოებით ამ მოცულობაში ტრიალებთ, იმიტომ რომ ჩვენ ჩაკეტილი ვიყავით შიდა რესურსით, ანუ შიდა რესურსზე ვიყავით დამოკიდებული მე მაქსიმუმ რეგიონალური იმპორტით გავახორციელებდით სასომხეთიდან ნედლეულს. ეხლა ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გავშალოთ ეს თემა და 200 გავხადოთ 500-ის რაც შეუძლია ქარხანას. ამას დამატებით ინვესტიცია ჭირდება, დამატებით ძალისხმევა, დამატებით იმის ხარჯზე რომ შემოვიტანთ უფრო მაღალღირებული ნედლეული. ჩვენ ნედლეული აი მაგათ ბრიტანეთიდან, ამერიკიდან, ევროპიდან ამაზე მუშაობთ რა თქმა უნდა, უფრო ძვირია, ორჯერ სამჯერ უფრო ძვირია ვიდრე ქართული ნედლეული, მაგრამ ხარისხიც უკეთესია და ბაზარი რო შევიწროვდა იმდენად შევიწროვდა რომ დღეს მოთხოვნა აი მაღალხარისხიან ტყავზე არ შესუსტებულა, შესუსტა უბრალოდ დაბალხარისხიან ტყავზე და ეს პირდაპირ დაგვარტყა ჩვენ. აი როდიდან გეგმობთ ამ წარმოადგენას და რა დაგიჯდებათ რო გითხრათ? ეხლა მე არ შემილი არ ვახსენო კიდე აწარმოო საქართველოს პროგრამა, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარნენ ესე აი ამ რთულ პერიოდში, როდესაც თანადაფინანსება გაგვიწიეს რამოდენიმე გამოფენაზე მივიღეთ მონაწილეობა. თებერვალში იყავით. თებერვალშიც ვიყავით, ოქტომბერში და ეხლა ჰონკონგში მივდივართ კიდე მარტში ეხლა. დავდეთ კონტრაქტები? კი, დავდეთ კონტრაქტები, ანუ ჩვენი თემა რა არის ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავცდეთ ამ ქართულ ბაზარს, იმიტომ რომ მოთხოვნა შესუსტებული ამაზე, ჩვენ უნდა ვეძიოთ უფრო ანუ გადამუშავების ტექნოლოგია ჩვენ გვაქვს იტალიური. ჩვენი გადამუშავება არ განსხვავდება თქვა იტალიურისგან და ამერიკულისგან. შეიძლება და რაღაც მომენტში უკეთესიც იყოს, უბრალოდ ჩვენ განსხვავდებით ნედლეულით, ან მექანიკური დაზიანება დაბალი ხარისხის ნედლეულით. რაც უნდა გაუკეთოს. რა განაპირობებს ამას? აი იმას განაპირობებს თქვათ სასაკლაოში როგორ მოხსნიან ამ ტყავს, როგორ გაატყავებენ. იქ რჩება ძალიან ბევრი დანის ანათალი და რაღაცები, ეგრეთ მნიშვნელოვანია. მე მოვლის კულტურა ანუ სამოთ განვითარებას ბიზნეს ფიქრობთ იმაში რომ მაღალი ხარისხის ნედლეულს შემოიტანოთ და მაღალი ხარისხის სეგმენტში შეხვიდეთ. რომ იქ ფასიც მაღალია შესაბამისად და შეიძლება მარჟა იგივე იყოს, უბრალოდ გაგვეზდება საბრუნავი საშუალებები. რამე დამატებით ინვესტიცია ამის შედა გვჭირდება, უბრალოდ საუბარია დამატებით საბრუნავ საშუალებებს. კი ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებები ვახო ნიკოლაიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, წარმატებები მას და უახლოს მომავალ გამოფენაში მიიღეთ მოწვევას როგორც ჰონკონგში და წარმატებები ამ გამოფენის ფარგლებშიც. საქმის კურსი 15 საათზე ამ დასრულებულია, 22 საათი და 45 წუთი შეხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.